სამწუხაროდ მე კიდევ ერთხელ მიწევს იმის აღნიშვნა და ხაზგასმა, რომ ჩვენ სახელმწიფო აღარა გვაქვს და ჩვენს ქვეყანას პატრონი არ ყავს. არ ყავს ხელისუფლება, რომელიც ზრუნავს ქვეყნის ინტერესებზე და ქვეყნის უმნიშვნელოვანესი პრობლემების მოგვარებაზე. ეს კიდევ ერთხელ დადასტურდა 21 მარტს, როდესაც ნაციონალების აქცია ჩატარდა, და ეს კიდევ ერთხელ დადასტურდა ყველა იმ კომენტარით, რომელიც გაკეთდა როგორც ერთი, ასევე მეორე მხრიდან. კიდევ ერთხელ ძალიან ნათლად გამოჩნდა, რომ ქართული ოცნების უმთავრესი საზრუნავი არის ხელისუფლების შენარჩუნება და არა ქვეყნის პრობლემების მოგვარება და აქედან გამომდინარე ქართული ოცნება 21 მარტს ბედნიერად გრძნობდა თავს იმის გამო, რომ ნაციონალებმა ვერ შეძლეს იმდენი ხალხის მობილიზება, რამდენსაც ისინი აპირებდნენ. რაც შეეხება თავად ნაციონალურ მოძრაობას, ტრადიციულად ეს ის ძალაა, რომელიც თვლის, რომ რაც უარესად წავა ქვეყანაში საქმე, მით უკეთესი და ერთადერთი, რაც მათ აწუხებდათ 21 მარტის შემდეგ, არის ის, რომ მათ ასევე ვერ შეძლეს იმდენი ადამიანის მობილიზება, რამდენის იმედიც ჰქონდათ. დიახ, მდგომარეობა სავალალოა, იმიტომ რომ ქვეყანაში ბიძინა ივანიშვილის მეშვეობით ცდილობენ წარმოადგინონ და წარმოაჩინონ ორი მთავარი პოლიტიკური ძალა. ერთის მთავარი ამოცანა არის ხელისუფლების შენარჩუნება ნებისმიერ ფასად, ხოლო მეორის მთავარი ამოცანაა ხელისუფლებაში მობრუნება ნებისმიერ ფასად და ქვეყნის ინტერესები არავის არ აინტერესებს, ამ ორ ძალას გულისხმობ უნებრივია და არც არავინ ქვეყნის ინტერესებზე არ ზრუნავს. სწორედ პირადად ბიძინა ივანიშვილის დამსახურება გახლავთ ის, რომ საქართველოს მოსახლეობა მოტყუების და შანტაჟის გზით ჩააყენეს იმ მდგომარეობაში, რომ ადამიანები არიან იმის მოლოდინში, რომ არ მოხდეს პრინციპი ვაის გავეყარე, ვუის შევეყარე. ანუ დაედარჩეს ქართული ოცნება ხელისუფლებაში, ოღონ ნაციონალური მოძრაობა არ მოვიდეს. სწორედ ეს განწყობა, რომ ჰქონოდა ქართულ მოსახლეობას, ამისათვის გააკეთა ყველაფერი ბიძინა ივანიშვილმა, ამისთვის გადაარჩინა ნაციონალური მოძრაობა, ამისთვის დააშანტაჟა მოსახლეობა საპრეზიდენტო და ადგილობრივი არჩევნების დროს, რომ თუ ქართულ ოცნებას არ მისცემდნენ ხმას, აუცილებლად ნაციონალები მობრუნდებოდნენ ხელისუფლებაში და სწორედ ეს არის მთავარი მიზეზი ნაციონალური მოძრაობის გაცოცხლების და ნაციონალური მოძრაობის ეგრეთ წოდებულ მთავარ ოპოზიციურ ძალად შენარჩუნების. ასე თუ გაგრძელდა, კიდევ ერთხელ ხაზს უსვა. ქვეყანა საბოლოოდ ჩამოიშლება, იმიტომ რომ ქვეყნის ინტერესებისათვის არავის არ სწალია. ერთადერთი გამოსავალი ამ ყველაფრიდან არის სწორედ რომ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, რომ ხელისუფლებას მოშორდეს ორი პოლიტიკური ძალა, რომლებიც ხალხის მოტყუებით არიან დაკავებული, ხელისუფლებას მოშორდეს ქართული ოცნება, რომელიც არის მოსახლეობის ელემენტარულად გადამგდები, სამწუხაროდ მაპატიეთ ამ ტერმინისათვის, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა გადააგდო ქართველი ხალხი, მოატყუა, გააცოცხლა ნაციონალური მოძრაობა იმისათვის, რომ ქართული ოცნება აცოცხლოს, ხოლო სინამდვილეში და რეალურად საქართველოს არც ერთი პრობლემა ამ სამი წლის განმავლობაში არ მოუგვარებია ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას. დიახ, ხელისუფლებაში უნდა მოვიდეს პოლიტიკური ძალა, ამ ორი პოლიტიკური ძალისაგან პრინციპულად განსხვავებული, რომელიც იზრუნებს არა საკუთარ კეთილდღეობაზე, არამედ უპირველეს ყოვლისა სწორედ ქვეყნის პრობლემების მოგვარებაზე. ასეთი პოლიტიკური ძალა სწორედ ჩვენა ვართ, რომელიც არასოდეს არ აყენებდა პარტიულ ინტერესებს ქვეყნის ინტერესებზე მაღლა და ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებით ეს ცვლილება უნდა მოხდეს. თუ გვინდა ქვეყანა ქონდეს და თუ გვინდა ქვეყანა გადარჩეს.